ძალიან მოგესალმებით ბატონო იმ ინციდენტის გამო რომელიც საწყობდა ჩვენი ფაკულტეტის სამეცნიერო საბჭოს დონეზე 17 იანვარს აკადემიურმა საბჭომ შექმნა კომისია რათა მოსავლეების ექსპერტი საჭიროა დავალა კომისიას მოახსენოს აკადემიურ საბჭოს თუ რას ხონდა ადგილი აკადემიურ საბჭოს რათა მიღებული შესაბამისი გადაწყვეტილება და კომისიამ მოხმარდა თქვენ დახმარებისთვის რათა გავერკვეთ თითოეულ ჩვენთაგანს გავერკვეთ იმაში რა მოხდა მართლაც ეს სამწუხარო ინციდენტი რომელიც არც ერთ მხარეს რა თქმა უნდა პირობას არ მატებს ეხლა იმისათვის რომ ეს დაფიქსირებული აზრები არ დაგვეკარგოს ხდება ჩაწერა ჩვენი შეხვედრის ასეთი ფორმით სტენოგრამა საწინააღმდეგო ხომარაკად ყველას პირიქით მე მინდა მადლობა მოგახსენოთ ჩაწერა რომ ხდება მაგრამ ამავე დროს აღნიშნო რომ 21 საუკუნეა ამიტომ დაწყებული ჩემი შემოსვლიდან და ესე იგი გამოსვლის პერიოდისთვის მე ვთხოვ ტექნიკურ მუშაკს რომ ამის ჩანაწერის ასლი მოვაწოდეთ თუ საჭირო არის მე მოვიდა ფლეშკას რომელიც ის დისკეტკას რომელიც 40 თეთრი გირს ამიტომ მე ვთხოვთ ეს მე მომაწოდეთ მოხერხდება დღეს კარგი თუ არა და ხვალმოვალ და ასე შემდეგ ეს დღევანდელ პირობებში ყოველად ესე იგი ელემენტარული არა ეგ რა თქმა უნდა ეს ისინი რასაკეთებია მე ვაფიქსირებ ამ აზრს რომ მე მოგმართოთ ყოველდღე და ტექნიკურად ეს შესაძლებელია თუ უნივერსიტეტს უჭირს 40-იან 60-იან მე მოვიტან ამ ფლეშკას და არ მომიყვანთ რომ უჭირს უნივერსიტეტს ხოლო ერთი პრობლემა ჩვენ ამის გადაწყვეტის უფლება ნამდვილად გვაქვს იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის აკადემიური საბჭოს გადაწყვეტილებით ეს უფლება არ აქვს რომ ჩანაწერი რაზეც არის საუბარი სანამ არ დასრულდება სანამ აკადემიურ საბჭოს არ მოახსენებს ეს კომისია ამ მუშაობის შედეგებს მანამდე ნედლი მასალის გაცემის უფლება არავითარ თუნდაც ადმინისტრაციული თანამდებობა ეკავოს უნივერსიტეტში ამის უფლება კანონის მიხედვით არის. კარგი, ამასთან დაკავშირებით თუ შეიძლება მეორე აქ ბრძანდებიან ორი იურისტი. აკადემიურ საბჭოს 19.06.2013 წლის 05.01.115-ის ასევე მაშინ ჩვენ ვიყავით აიები ასევე სიტის 07.10.13 05.01.125-ის გადაწყვეტილების თანახმად სოხუმის უნივერსიტეტში შეიქმნა ეთიკის კომისია და იქ მითითებულია მეორე პუნქტად რომ 7 ფაკულტეტიდან უნდა იყოს წარმოდგენილი თანაბრად თითო კაცი. თუ ცდები შეიძლება შევხედოთ აი ამ ორ გადაწყვეტილებაში. რამდენად მე აქ ხედავ, აქ წარმოდგენილი არის მხოლოდ 4 ფაკულტეტი ეკონომიკის, განათლების, ჰუმანიტარული, მათემატიკის და არ არის წარმოდგენილი საუნივერსიტეტო სოციალურ-პოლიტიკური. ამრიგად ელემენტარული დასკვნა მე ახლა არა ვარ იურისტი, მაგრამ აგერ არის რომ ეს არ არის ეთიკის კომისია. კი ბატონო, ახლა მეორე ვაგზავ. მე ახლაც გამოვედი იმიდან კომპიუტერიდან მოდეზლიხდით აქ ჩვენი კომპიუტერი გაფუჭებული არის სახში მაგას ვიძებდი კომპიუტერი სადაც ჩავიხედე არის თუ არა აკადემიურ საბჭოს ადგილობებში სოხუმის უნივერსიტეტის საიტი სოუედუჯიში ასევე ბრძანებების პროფესორ აფაკიცესი გადაწყვეტილება რომ 17 იანვარს მომხდარი ფაქტთან დაკავშირებით შეიქმნას კომისია მოცემული გვარებით. თუ მე წარმომიდგენთ ამ ბრძანებას ან აკადემიურ საბჭოს გადაწყვეტილებას წერილობით
მე თანახმა ვარ თქვენ გესაუბროთ ცხადია აკადემიურ ისე რა მოხდა ჩვენ თქო წარმოვიდგინე და მე და როგორც კანონმორჩილი კაცი ვარ თქვენ ბრძანებას იცნობთ რექტორის აი ამ კომისიის შესაძლებლად არა მე რაც ჩავიხედე კომპიუტერით იცით თქვენ რომ ცოტა გაგვევით ყველა გადაწყვეტილებებში რაც აკადემიურ საბჭოს საქმე იღებული არც ბრძანება გერნა ესა თუ არსებობს და მოიტანს ეს საინტერესოა ამასთან დაკავშირებით მე არ მაქვს ამ საკითხში გამოცდილება ყველა გადაწყვეტილება გამოდის ინტერნეტში. იდება ვებგვერდზე. შეიძლება თუ ესეთ საკითხებზე ან პერსონალურს ეხება, ასეთ შემთხვევაში ზოგი იდება, რაღაც გარკვეული პროცენტი, 5% შეიძლება არ ჩაიგოს. ბრძანებები, ხო დაახლოებული არაფერი არის. ბრძანებები და ბრძანებები, გადაწყვეტილებები შეიძლება არ ჩაიგოს, საუბრო არ არის. ეს ასია? ასია გასწავლე. გამოწვეული ასი. რომელიც ორიგინალს უყურებდა. ერთ წამს თუ კი ბატონო, კი ბატონო. ეს არის აკადემიურ საბჭოს დადგენილება. კი. აკრედიტაციის ცენტრია გარკვეული საპატიო მიზეზით და როგორ შემოგვიერთდეს. ხო. და კიდევ ამასთან დაკავშირებით ერთი ჩემი მოსაზრებას გამოვხარ, რომელიც რა თქმა უნდა არ ატარებს იურიდიულ ძალას. რადგანაც შესაძლებელია ის ფაქტები, რაც აქ იყო, თქვათ, და ფაკულტეტის ნომაზე შედგა ინსტიტუტთან დაკავშირებით შემდეგ კავშირში არის აკადემიური საბჭოს დადგენილებასთან. რამდენად მიზანშეწონილი იყო ამ კომისიაში ყოფილიყო წარმოდგენილი აკადემიური საბჭოს 3 წევრი. ბატონი მამნიაშვილი, ბატონი ბახანია და ბატონი რეზო. რადგანაც შესაძლებელია წარმოიშვას ინტერესთა კონფლიქტი, რადგანაც ჩვენ გავშიფროთ ამას, რომ აკადემიურ საბჭომ მიიღო დადგენილება ინსტიტუტთან დაკავშირებით, როცა არ იყო არც მიმართულების ყველა წევრს ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით და არც ფაკულტეტის. უნებრივია ამ სიტუაციაში აკადემიური საბჭო ცხადია ყოველთვის დაიცავს სამის ინტერესებს. ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ აკადემიური საბჭოს 3 წევრი აღნიშნული აქვს, რომელსაც ზოგადად საზოგადოება დიდ პატივს. კერძოდ, ჩემს მიმართ და კერესელიძის მიმართ ყოველთვის არ გამოირჩევს, ჩემი აზრია ეს. ყოველთვის არ გამოირჩევიან ობიექტურობით. ამიტომ ამ 3 პიროვნების ამ კომისიაში ამ თვალსაზრისით შეყვანაც რამდენად მიზანშეწონილი იყო მე და რამდენად ვთქვათ ეს აუცილებელი იყო ეს მე ახლა არ მიმაჩნია ეს. დანარჩენი ამას იურიდიული რაც მე ვთქვი იურიდიული ძალა არ აქვს. ამიტომ მე შემიძლია გავაგზავნო ესე იგი. ეს მხოლოდ ბატონო ალბათ ცნობად მივიღებთ ამას. იწერება ყოველთვის. რა თქმა უნდა, ცნობად მივიღებთ და თვითონ ის ფაქტი, თქვათ, კომისია როგორ დაკომპლექტდეს და რა შემადგენლობით, ну ეს არის აკადემიური საბჭოს პრეროგატივა და მან გამოიყენა კიდევაც ეს პრეროგატივა და ასეთი შემადგენლობა იქნა დასახელებული. მე ჩემი მხრივ მხოლოდ ერთი რამე შემიძლია დავამატო, ამასაც არანაირი იურიდიული ძალა არ აქვს, ეს მხოლოდ ჩემი პირადი
სუბიექტური მოსაზრება. ყოველ შემთხვევაში მე ასე ვიმბობ, ჩემი მხრიდან ასე იყო და ალბათ დანარჩენი წევრებიც მაინც დიდი სიხარულით აღმოკიდებიან იმ ფაქტს, რომ აღმოჩნდნენ ამ კომისიის წევრები. მაგრამ ეგ სხვა საკითხია, არ ეხება ჩვენი დღევანდელი შეკრების თავარ მიზეზს. ფაქტი ერთია, ეს კომისია ასეთი იყოს, ისეთი იყოს, შეიძლება ამაზე მსჯელობა, მაგრამ მოხდა სამწუხარო, რომელიც არ უნდა მოხდაო. ძალიან სამწუხაროა ეს რომ მოხდა და ეხლა თუ შეიძლება თქვენი ხედვა რა მოხდა, რამ გამოიწვია, რა იყო ამის მიზეზი, როგორ განვითარდა მოვლენები, რა შტაბის-დილებაში ვექნა თქვენი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ დროით ვარ შეზღუდული. დიდი ხანი. ბატონო, დიახ. მანამდე საუბარი გამოვლი აიზოდეს. მინდა შეგეცვა დავუსვა ბატონო თემო. ესე იგი, ჩემი სახით თქვენ ხედავთ თქვენს მიმართ უხეშადობა თუნდაც განწყობილ პიროვნებას. მე აღნიშნე კულტურულად, მე ოჯახში გაზრდილი კაცი ვარ. მე თვის შემდეგი სამი პიროვნება დავასახელე მეხოსვებად, რომ ჩემი საზრით მეთქი არ არის ჩემს და კერესელიძეს მიმართ კეთილგანწყობილად. მე ახლა გამგები გაიგებს და მე არ მithქვია უხეში სიტყვა და აქ ჩაწერე. მე ამას არ შევქნა, მე ვთქვი და ეს მეხება ეს. კერესელიძის მეუღლის მამიკის მოადგილე ვარ მე. ჩემ ქუჩაში იზრდებოდა მისი მეუღლე, მისი ძმა, მისი ძმები, მისი 4 ბიძა, ყველა ერთ კუთხეში და ერთ კურს ვიყოფდით თალისერიკა ახალგაზრდობის ბავშვობის პერიოდში. მე უფრო მეტი ახლოს ვარ კერესელიძე ვიდრე თქვენ. ჩვენ დღეს არ ვიხილავთ კერესელიძის საქმეს და არა ჩილაჩავას, აბსოლუტურად. რამიტომ ესე ეს შეიძლება თვითონ კერესელიძე რომ მე მას არ ვიყავ. მე ვარ არ ვიყავ საინტერესო. ბატონო რეზო უკვე ეს განხილვა. მე ვიდეო ვამბობ, მე რეპლიკაზე ეს ვამბობ, ესე იგი ეს ისე რომ მაქსიმალურად გითხრა, როდესაც ეს წამოაყენესა, არანაირი სურვილი ამისათვის არ მქონდა. არა, ეგ აღნიშნა. აღარ მქონდა. დამატებით დავამატებ ბატონო რეზო. ძალებით ხო არ ხდებოდა? ბატონო რეზო, დამატებით დავამატებ იმას, რომ ეს ძალიან ძიმე საკითხია, როგორც ჩანს უკვე აქედანაც კი ჩანს. არ არის სასიამოვნო საკითხი. გარწმუნებთ ბატონო თემურ, ვადასტურებ მე პირადად და კომისიის წევრები თავიანთ პატივისცემას თქვენი პიროვნების მიმართ. ძალიან დიდი მნიშვნელობა თქვენ მიერ გამოთქმულ აზრს, თქვენ შეფასებებს ჩვენთვის და მერწმუნეთ რომ დიდი ყურადღებით გისმენთ და გასათვალისწინებელს აუცილებლად გავითვალისწინებთ. კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, აი მე ნამდვილად ვიცი ჩვენი კომისიის წევრების განწყობა იყო საუბარი, გიდასტურებთ ჩვენს პატივისცემას კიდევ ერთხელ. თქვენს მხრიდან მე ამას ხაზგასმით ბატონო თემურ, ნამდვილად ხაზგასმით. არის პიროვნული საკითხი არის. არა, გამორიცხულია ბატონო თემურ. შეიძლება დავიწყო. რა თქმა უნდა. თუ შეიძლება მე მაინც ცოტა პატარა შესაძლებელი. არა, რა თქმა უნდა, თქვენ ლაპარაკობთ, თითქმის მე რეიჩნება. დაახლოებით გვინდა რომ კი, მე კიდევ 2009-10 წლებში მე ვიყავი ის პიროვნება, ვარაგდე მუჩევაჩა, რომელმაც ფაკულტეტზე დავსვის საკითხი, რადგანაც პარალელურად შეიქმნა მაშინ გამოყენებითი მათემატიკის ინსტიტუტი და ჩვენთან სტუდენტთა რაოდენობა 3-ჯერ მეტი ინფორმატიკის ხაზით. თუმცა მასწავლებლების რაოდენობა ნაკლები იყო ინფორმატიკის, რაც დარღვევა პირდაპირ ლაპარაკობ, სათებთან გამომდინარე, მაგრამ ეს სხვა საკითხია. რომ შეიქმნას ინფორმატიკის სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტი. ეს ზოგადად იყო მოწონებული. ასევე 2009 წელს ბატონ რეზოს მაშინ ამძალდებოდა ბატონი ოთარი კომისიის წევრები. მე ჩემს პროგრამაში, სამოქმედო პროგრამაში
ასევე 2013 წელს სამოქმედო პროგრამაში ერთ-ერთ საკითხად ჰქონდა გამოტანილი, რომ გამომდინარე 21 საუკუნის შემდეგ აუცილებელია ინფორმატიკის სამეცნიერო-კვლევით ინსტიტუტის შექმნა. ამიტომ ზოგადად ამ ინსტიტუტის შექმნა პრიორიტეტი მე ჩემ თავზე არ ვიღებ, მაგრამ სხვებთან ერთად მე ვიყავი ის კაცი, რომელიც ამას. საუბარი არის შემდეგზე, ბატონო ვახტანგ, რომ რამდენადაც მე ჩავიხედე აკადემიური საბჭოს 27 დეკემბერი ჩემთვის რაღაც პერიოდის 27 დეკემბერს დადგენილება 05/01/155-ში აკადემიური საბჭომ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის მათემატიკის და კომპიუტერულ მეცნიერებათა ფაკულტეტზე შექმნა პროგრამული უზრუნველყოფისა და ხელოვნური ინტელექტის სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტი, რომლის მუშაობის ვადა განისაზღვროს 14 წლის 1 თებერვლიდან 1 აგვისტომდე. საფუძველი პროფესორ ნანა გულუას და პროფესორ ანთიძის მოხსენებითი ბარათი. შესაბამისად, აკადემიურ საბჭომ მიმართულების 2 წევრის წარდგინებით შექმნა ინსტიტუტი. როცა ინსტიტუტის სახელწოდებაზე არუმჯერია თლიანად ინფორმატიკის მიმართულება შეგავსება 9 კაციე, ესე იგი 7 კაცი და რაც თავარია არუმჯერია ფაკულტეტის საბჭოს, სადაც ბატონი ვახტანგი. შესაბამისად, აკადემიური საბჭოს ეს დადგენილება უკვე 27 დეკემბერს ხადი ძალაში შევიდა, რადგანაც უმაღლესი ორგანოა. და ამის შემდეგ ინიშნება 17 იანვარს ფაკულტეტის საბჭო, ჩვენ გეყოლოთ როგორც ყოველთვის 1 დღით ადრე, ანუ მაქსიმუმ 9 დღით ადრე და ჩვენ რომ მოვედით, რა თქმა უნდა, გამორჩილი კაცი ვარ, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით დავდივარ ფაკულტეტის საბჭოს თომაზე, ჩვენ მოვედით და დღის წესრიგი დახვდა, რომ აი ამ ინსტიტუტის ამ სახელწოდების შექმნასთან დაკავშირებით. მე ახლა რეგისტრაცია ბატონო ვახტანგ არ მიწარმოებია, მე უბრალოდ წევრი ვარ ფაკულტეტის გამგონი მათემატიკის მიმართულების ფაკულტეტის პროფესორი და მაგრამ დათვლა 19-მდე ნამდვილად ვიცი, იმიტომ რომ თქვენს იცით რომ 19 კაცი ესწრებოდა ფაკულტეტის საბჭოს. მე ამას იმიტომ გეუბნებით, რომ ამ გაზეთში ქრონიკა პრიმუში ერთ-ერთი პიროვნება პროფესორი აშორდია საუბრობს, რომ 32 კაცის წინაშე მომახენაო შეურაცხყოფა პრესით. 19 კაცი ესწრებოდა. 32 ყოველ შემთხვევაში მაინც არ არის ის გასაგებია. 19 კაცი ესწრებოდა, მაგალითად თქვენი მეუღლე არ ესწრებოდა. არ ესწრებოდა. ახლა მახსოვრობა თქვენ კარგად იცით, თქვენს გაგმეცნო. ეს მე თამასთან თქვენთან შეგეცვალა ეს. მაგრამ მე თუ გარვესწრები, მე როგორც ფაკულტეტის წევრი ხო ვარ შეურაცხყოფილი, αλλά ხო თანამოწმე ამ ფაკულტეტს და მიზეზ გამო არ ვიყავ. მე ხომ ის წევრი ვარ. მოდით ისა რა ვქნათ, მოვუსმინოთ, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენთანაც ყველა შეიძლება განსხვავებული შეფასება გქონდეს და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ბატონი თემის ფაკულტეტის საბჭოზე აი ეს დღის წესრიგი იყო და საუბარი იყო შემდეგზე დეკანს მიყავდა დეკანს რომ შეიქმნა აი ამ სახელწოდებით ინსტიტუტი 27 დეკემბერს, ესე იგი 27 დეკემბრიდან 17-მდე ვიცით რამდენი დღეა და ჩვენ ახლა უნდა მხოლოდ ესე იგი ჩემი წარდგინებით, ანუ პროფესორ აშორდიას წარდგინებით ავირჩიოთ დირექტორი. ბატონო თემური, ერთი გასუსტება მინდა. ესე იგი ეს სახელწოდება რომელიც იყო უკვე 17-ში საბჭო შეიკრიბა, რათა ამ სახელწოდებით შექმნილი მათემატიკის ინსტიტუტის დირექტორი აირჩიათ, ხო?
ესე იგი ეს სახელწოდება არასწორად იყო? გეტყვით ამასთან. ზუსტად რო თქვენ ბრძანეთ რომ ორი პროფესორის იმით რომ შექმნა აკადემიურმა საბჭომ ეს არასწორი იყო? მოგახსენეთ ამასთან დაკავშირებით. მე შემთხვევით არ მithქია შესავალში რომ საუბარი იყო ადრე ინფორმატიკის ინსტიტუტის გახსნაზე. სულ 2019, 10, 11, 12, 13 წლებში გადააფიქსე. მაგრამ ჩვენ დახვდა აკადემიურ საბჭოს გადაწყვეტილება. წავიკითხე ხო ნუ? სადაც შექმნილი იყო 27 დეკემბერს პროგრამული უზრუნველყოფისა და ხელოვნური ინტელექტის სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტი. აი რა კანონი დაიყო? არა, მე კიდევ ერთხელ გეუბნები, რომ ფაკულტეტზე მსჯელობა მიმართულებაზე, მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, რომ ინსტიტუტს დარქმეოდა ასეთი სახელი არ იყო. ინფორმატიკის მიმართულებაზე, ხო ბატონო თემი? კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ. ინფორმატიკის მიმართულებით კარგად იცით არის წმინდა მათემატიკის მიმართულება, სადაც ვიმბრძანდებით, არის გამოყენებითი მათემატიკის მიმართულება და არის ინფორმატიკის. ინფორმატიკის მიმართულებაზე არის 9 კაცი. შევხედოთ ბრძანებები და 9 კაცი. შესაბამისად, ინფორმატიკის მიმართულებას, რომლის წევრია ასისტენტ პროფესორი კერესელიძე, მსჯელობა, რომ შეიქმნას პროგრამული უზრუნველყოფისა და ხელოვნური ინტელექტის სამეცნიერო-კვლევითი ინსტიტუტი არის. და აკადემიურ საბჭოს გადაწყვეტილებაზე სწორად წერია საფუძველი. საფუძველი არ არის, არ წერია ფაკულტეტის საბჭოს გადაწყვეტილება, მიმართულების გადაწყვეტილება. აქ წერია საფუძველი. პროფესორ ნანა ბულბას და ასოცირებულ პროფესორ ანთიძეს მოხსენებითი გარდა. არის აი ეს მაინტერესებს. აი ახლა დავაკვირდით. არა, აი ეს მაინტერესებს. ესე იგი, კიდევ ერთხელ საუბრობთ, რომ ყველა საკითხი, რომელიც ეხება ფაკულტეტს და მნიშვნელოვანი საკითხი, თქვენ ნამუშევარი ხართ ბევრი ინსტიტუტში და ინსტიტუტის დირექტორის ზადებით და ამ დროს მე ნამუშევარი თქვენ კარგად იცით, არის მოძრაობა ვექტორი ქვემოდან ზემოთ. ერთჯერადი. ჯერ მიმართულება ადრე ერქვა ბატონო ყველა ვიცი კათედრები და ემიზანებოდი. ჯერ იყო მსჯელობა კათედრაზე. კათედრას ოქმით ბატონო კაცები ყველაზე უფრო მეტის გამოსდიოდა. კათედრის ხდებოდა დადგენილება ოქმი, შედიოდა ფაკულტეტის საბჭოზე და ფაკულტეტის საბჭო თავის დადგენილებას ფაკულტეტის საბჭოური უმაღლესი ორგანო. ფაკულტეტის კი ბატონო. რა წერია იმის გულუასა და ისტორიის ქვეშ. რა თქმა უნდა, მეც იურისტი არა ვარ, მაგრამ ვერკვევი რომ იურიდიულად ეს არ შეიძლება, მაგრამ მოსაზრების სახით როგორც აფაზდები გამოსა. მე ვთქვი ეს ანთიძესთან დაკავშირებით, როცა ჩვენ ყავს საბედნიეროდ რამოდენიმე ბრწყინვალე სპეციალისტი, მაგალითად რომა გალდავა, არაბიზი ნაკლები არაბის და სხვები, აფხაზეთის შვილი, ულბათი. რომ შესაძლებელი იყო აფხაზეთის შვილი შერჩევა. ამჯერად არავითარი პრობლემა არ იყო, ცხადია ახლა ბევრმა ეს შინაგანად არ მიიღო, რომ თვითონ აშორდი იცით რომ არ არის აფხაზეთის შვილი, ახლა შეიძლება ეს მოიგო, მაგრამ არაფერი არ იყო. ამის შემდეგ ბატონო ნუგზარ კერესელიძე გამოდის სიტყვით, ბატონო ნუგზარ კერესელიძემ ჩემგან განსხვავებით დაიკავა განსხვავებული პოზიცია. მან ხარი დაუჭირა ანთიძეს კანდიდატურაში. ესე იგი, იმან დაუჭირა ანთიძეს კანდიდატურას ხარი, ანუ განსხვავებული აზრით, მე დაუჭირე როგორც აფხაზეთის არაბი. თქვა რომ ანთიძე არის ძალიან მაღალი დონის სპეციალისტი, გაზარდა სოხუმის უნივერსიტეტის პროფესორი გულუა, თავის დროზე მე ამირან გულუას ხოვნი დაუკავშირე ანა გულუა პროფესორ ანთიძეს, ეს იყო 1992 წელს. და მე ეს გადაიზარდა კარტუშოვში, ნანამ დაისწროს გენანაში. და ნუგზარი ფაშორის ნანას ხელმძღვანელი იყო სადიპლომოში, ამიტომ ის საქართველოში იყო და ხარი დაუჭირა ანთიძეს ამ სიტუაციაში, როცა ნუგზარი საუბრობს და აკეთებს ანთიძეს, ბატონ ნუგზარმა ისიც აღნიშნა, რაც ალბათ იტყვის თქვენთანაც, რომ
ინფო კარგი იქნებოდა, რომ ინფორმატიკის მიმართულების სტომაზე ყოფილიყო მსჯელობა აი ამ სახელწოდების ინსტიტუტთან დაკავშირებით და გამოთქვა მოსაზრება, რომ მართლა რამდენად ხელოვნური ინტელექტაში. ამ პერიოდში მე ვიჯექი, ესე იგი, აი ტრიბუნაზე იჯდა ბატონი აშოტია, ну თავის ისა, ქალბატონი ნინო მოადგილე, აქეთ ოთარჭკადუა, მე კიდევ ვიღაცა და მე ბატონი ნინო. ქალბატონი სიამა იყო კიდევ აქ. ამ სიტუაციაში, როცა ბატონ ნუზარი საუბრობს ამაზე, რომ ფაკულტეტი ისა მიმართულებაზე არ იყო მსჯელობა და კარგი იქნებოდა, პროფესორ აშორდიამ დაიწყო ხელი შეშლა მისი გამოთვლის, ესა გამოსვლის. ბატონ ნუზარ პერესელიძემ თხოვა, რომ მე დავამთავრებო აზეროსო და შესაბამისად ესე იგი მე თქვენ მზადეთ. მიუხედავად ამისა, აშორდია მაგას უშლიდა ხელს აზრის გამოთვის. მერე ბატონ მალხაზ აშორდიამ თქვა, რომ თქვენო ადრეო ანტიძეზე სხვა აზრის იყავით. რაზედაც ბატონო პერესელიძემ უთხრა, რომ მე ანტიძეზე არასოდეს სხვა აზრის არ ვიყავითო. ანტიძეს როგორც სპეციალისტ აგერ ლაპარაკობ, რომ აფასებოდა ხარჯუჯერობის კანდიდატურას, ოღონდ საუბრობ, რომ ფაკულტეტი ისა მიმართულებაზე კარგი იქნებოდა, რომ განხილვაობდეს. არავო თქვენო ანტიძეზე სხვა აზრის იყავითო და ამან უთხრა, რა აზრის ვიყავი, მაშინ თქვითო. ესეთი ის. შესაბამისად, აშორდი არ ლაპარაკობს, რომ თქვენ ანტიძეზე სხვა აზრის იყავით, ეს ლაპარაკობს, ეს არ არის სწორი, მე არ ვიყავი სხვა აზრის. ამ სიტუაციაში მე აბსოლუტურად გეუბნებით პირდაპირ, განსხვავებით კერესელიძესგან, ცოტა უფრო ფიცხი კაცი ვარ, ცოტა დედას გავარამხობთ, კერესელიძე რაჭველი კაცია და არ არის ფიცხი. საერთოდ საკიც არ უხდებოდა ისე, როცა კერესელიძემ უთხრა აშორდიას, რომ მე რა ქვია მაგას ანტიძეზე არაფერი არ განსხვავებული აზრი არ მithქვასო, შენ არა კაცო უთხრა აშორდიამ ასისტენტ პროფესორს კერესელიძეს. მეორე მე გამიჭირდებოდა მოთმენა. კერესელიძეს მე ვიცნობ 1975 წლიდან მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან. 94 წელს მე მოვიწვია აშორდიამ უნივერსიტეტში. მე თემურჩილაჩი არ მოვიწვია აშორდიამ. თორემ ის არ იქნებოდა ჩვენ უნივერსიტეტის აღამშრომელი. არა, ჭიქა მე არ ვიცი, ახლა ჭიქა მე არ გამიხედია. რატომ ვკითხულობ ამას, ბატონო თემურ? გაფრთხა თუ არა სრული სიძლიერეს ასაკი. ნუ ეს უკვე წევრები რა თქმა უნდა. და არა როგორც მოდი ის წევრია გაჩვენა. რამოდენიმე არ ესწრებოდა, იმიტომ რომ არ იყო საქართველოს, თქვა ეგელი არ იყო საქართველოში და არ ესწრებოდა სამეცნიერო. მაგრამ აქ მინდა აღნიშნო, რომ უცბად აი ამ მოვლენის შემდეგ იქვე ერთ წუთში პროფესორ ახალაია მისცა შეფასება მოვლენას. პროფესორი ასოცირებული პროფესორი ახალაია მისცა მოვლენას შეფასება და ცხადია იქვე სიტყვით თქვა, რომ ნუ გზა შენი ბრალი არისო, შენო გამოიყვანე მდგომარეობიდან აშორდიო. აი ეს მე რაც მოვისმინე და ბატონი შოთას შეფასება, მაგრამ ის უკვე ის ფაკულტეტის საბჭო არ იყო და ნუ იქ უკვე გადაიდგა და ამით ეს სიტუაცია დამთავრდა. ამის შემდეგ ბატონო მე თუ მაგრო ეს ინციდენტი ნუ ეს დამთავრდა. ამის შემდეგ 21 იანვარს გაზეთ ქრონიკა პლუსში გამოქვეყნდა ასისტენტ პროფესორ კერესელიძეს. ბატონო თემურ, მართლა ცოტა შეზღუდული ვართ. უბრალოდ მე ამასაც გვექნება ალბათ ეს უკვე შეკითხვების რეჟიმში. აი საკერწემე ინციდენტი ინციდენტთან კიდევ ერთი რაღაცა არის გასაკვირი. რა თქმა უნდა ამაზე უბრუნდებით სათაური არის გამოყენებული ასეთი. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში რექტორის მომხრეებსა და მოწინააღმდეგეებს შორის არსებული უთანხმოება ხელჩართულ ჯგუფში გადაიზარდა.
ვინ ვის ეჩხუბა? ბატონო, ვახტანგ, თქვენ მე გთხოვთ ჟურნალისტის სტატიაზე. აქ ჩვენ სათაური არის აწერილი ეს ჩემთან კავშირში არის სათაური ან ჟურნალისტი. არა, თქვენ როგორც გასწრეს გეკითხებით, ეხლა მე რო ყოფილიყავი, იქ გეტყოდით, კი, მაგარი ჩხუბი იყო, ან არ იყო ჩხუბი. მოკლედ, აქ სწორი წერია, თუ არ წერია, სწორი თქვენი შეფასება. იყო თქვენ მარტო სათაურს ამ გაზეთის ისა იხილა. მოდით გავიხილოთ ყველა პუნქტი ამასთან დაკავშირებით. მე გითხარით რაც იყო. რაც იყო. რა თქმა უნდა, რომ იქ რამოდენიმე კაცი პროფესორი ჭადუა მე ძირითადად ბაკური გულვაც მომონიჩა. ნუ აი ეს მეგონი დადებითი როლი ითამაშეთ რომ ჩვენ არ ჩამდგარიყავით აშორდია და კერესელიძეს არ არის ვთქვათ ისეთი რომ იქ მივიდოდა არიან ხელჩართული ჩხუბი არ ყოფილა მაშინ სადამე ასე უნდა გავიგოთ თქვენ ხელჩართული ჩხუბი იყო პრევენტირებული, ანუ ესე იგი არ ყოფილა, მაშინ სადამე მეორე უზუსტობა, რომელიც აი ესე თვალში თვალში საცემად არის გამოტანილი, უბრალოდ რატომ ეს შეეხება ჩვენს მშობლიურ უნივერსიტეტს. ეს მეორე უზუსტობა, რომელიც ამ გაზეთთან არის დაკავშირებული. საბჭოს დადგენილებაშიც არის, რომ მხარებს ჩვენთვის არ მოუნან თავს, რომ გაჟღერებულმა ინფორმაციამ ან ქრონიკა პლუსში პირველ რიგზე იმედზე რაც გაიჟღერა, მას საჯარო ინფორმაციის საფუძველზე შექმნა კომისია საბჭომ. და იმიტომ მიდის, სწორედ ამ ფაქტებთან დაკავშირებით და საბჭოს წევრების აკადემიურ საბჭოს და ადმინისტრაციას ნებისმიერი კომისიის შექმნის უფლება აქვს. მე განამტკიო, მაგრამ თქვენ რომ ძალეთ რომ აი მე აქ რატომ მეკითხებით გაზეთ საქმეც ამაშია რომ აი ამ ეს კომისია არის შექმნილი სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ ამ აი ახლა კიდევ ერთ გავიხსენებთ მაგალითად ბატონი კერესელიძე სადაც მე მოვკარი თვალი იყო პირველ არხზე იყო იმედზე აცხადებს რომ სოხუმის უნივერსიტეტში სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში საწინააღმდეგო აზრის გამოთქმარის საშიში ამისთვის შეიძლება თავში მოხვდეს მსხვერპლად მტრევადი რამე საგანი და ამიტომ იძულებული ვარ მე ეს მუზარადით ვიარო მე სიმართლე რომ გითხრათ აქამდე ვინმეს რომ მუზარადით ევლო ეგ მე არ მინახავს არ გამიქია სოხუმის უნივერსიტეტში იმიტომ რომ მე ვერ ვხედავდი ამის აუცილებლობას არის ეს მხოლოდ თქვენ შეფასებაზეა მხოლოდ თქვენ საცდებული 2005 წლიდან როცა მოვიდა პროფესორი კაკუბავა მაშინ ბატონი ზოგადად და შესაბამისი ახლა ადმინისტრაცია შეიქმნა ახლა ზოგიერთ ცოცხალი არამიდან დავასახელებ. ფაკულტეტის საბჭოს სტომაზე მაშინ ცხადე კერესელიძე 6 წლიდან არ მუშაობდა ჩვენთან კონკურსში არ მიუღია მონაწილეობა 6-დან 9 არ მიუღია 9-ში რა მოხდა კონკურსი რამაც აღიდგა საუბარი მაგრამ 6-დან 9 ფაკულტეტის საბჭოს სტომაზე ყოველთვის მე მიშლიდან აზრის გამოთქმის საშუალება, მაგრამ მე გამომვლილი კაცი ვარ, მე ვსაუბრობ. მე გააგრძელდა ეს პროფესორ შარუას დროსაც, თქვენი თვის ნაცნობ პიროვნებას. და სამწუხაროდ ხშირად გრძელდება ეს პროფესორ აფაქიძეს დროსაც. მაგრამ ახლა ეს საკითხის განხილვა აქ არ არის. მუზარადი გამოგიხენებიათ? კიდევ ერთხელ გეუბნები. განსხვავებული აზრის გამოთქვა ყოველთვის სამუბედუროდ 2006 წლიდან აქ ჭირდა აფიქსირებას, მაგრამ ახლა მუზარადის და ეს მისი გადაწყვეტილება. მე დავდივარ მაგალითად ზაფტარში ქოდით შეურამელი. შემოჭა საფრანგეთის უნივერსიტეტის აი ეს მისი გადაწყვეტილება სწორი არის. მე მას აღვიქვ ამასთან და ჩემთვის
ნახავთ რა გამოწევენ შეურაცხყოფა როგორ პროფესორი იყო თელი სოხუმის თელი უნივერსიტეტი და ლაფრმალის თქვენ არ ვარაფასებ მის ახლა გეტყვი ამ სტატიასა მის ბატონო რეზო ამ სტატიასა და მის ცევას მე თქვენ მინდა გითხრათ რომ ის რაც დაწერა ამ სტატიაში პროფესორ აშორდია და საუბრობ იმაზე სხვათა შორის ეს თქვენი ოჯახის წევრებსაც ეხება რაც ის კაცი ლაპარაკობს ამ უნივერსიტეტში კითხულობ თუ მომცეთ უფლებას პირადად მე მეხარ ანუ პროფესორი აშორდია თემურ ჩილაჩევას სხვებთან ერთად ერთ-ერთ დამაარსებელს ამ უნივერსიტეტისა სხვებთან ერთად ეს კაცი ლაპარაკობს რაც უნივერსიტეტში თემურ ჩილაჩევა შეგახსენებთ მე მოვედი 1984 წელს აფხაზეთის საკითხო უნივერსიტეტში და კერესელიძე შეგახსენებთ მუზარი მოვიდა 1991 წელს ჩემს ოქროსია და 3 წლის დაწყება გამოჩნდნენ უნივერსიტეტში წვრილმანი საკითხი იქნება თუ წვრილმანი ყველა საბჭოზე დაძაბულობა ამის შემდეგ აი თქვენ ბატონო ვახტანგ რომელიც კარგად მიცნობთ მე შინაგანი წინა უკმაყოფილობის ნობა არ გაგიჩნდათ როცა ლაპარაკობ პროფესორი აშორდია რომ როცა თემურ ჩილაჩევა იყო უნივერსიტეტის პრორექტორი კერესელიძე გაფორმებული ყავდა და ფულს მუშაობის გარეშე უხდიდა კრიმინალს ბრალდებს გარდაისა ამ ფულით კერესელიძემ 5 სახლი აიშენა თბილისში წყნეთში და სხვაგან უნივერსიტეტში მაშინაც თქვენ ოჯახის წევრი იყო დეკანი ასეთი მდგომარეობა იყო დაპირისპირება აკადემიურ საბჭოს ცემა თხება და ასე შემდეგ რაც არასწორი ახლა მომისმინეთ ბატონო თემო და საკითხული არა საკითხული გახმარა გეკითხებით თქვენ შინაგანი არა გაქვს პროტესტი როცა პროფესორი აშორდია მე თემურ ჩილაჩევას კრიმინალში ვდევს ხარ ეს ცალკე სასამართლოს საკითხი იქნება ჩვენ მაგას ცალკე აკადემიურ ესე იგი დაცვის საბჭო პროფესორ აკადემიკოს ფრანგიშვილის დამატებით პროფესორ მელაძეს გორდესიანის დამატებით რომელიც მიანიჭა კერესელიძეს აკადემიური დოქტორი ინფორმატიკის დაცვაზე თქვენ არიყავით მაგრამ სხვები იყვნენ ჩანაწერი გვაქვს ბატონი აშორდია ბრალდებს რომ მე დავუწერე დისერტაცია კერესელიძეს ეს ცალკე საკითხი იქნება რომელიც დიდი რეზონანსული იქნება ახლა მე თქვენ მე ოცნებობ ისეთ უნივერსიტეტზე სოხუმის უნივერსიტეტში სადაც როცა საერთოდ ასეთი ფაქტები არ იქნება მაგრამ თუ მოხდება ასეთი ფაქტი რა თქმა უნდა უნივერსიტეტზე ეყოფა ძალა გადაწყვიტოს ეს საკითხი უცბად ესეგებია როცა ადმინისტრაციის წევრი რომელსაც აქვს უნდა კონდეს თმენის უფლება მე მოგიხებით ჩემი ხედვა და მე ახლა დაფიცება არ მინდა მე ყავს შვილი და იმან ცოდნე დავარკვი და ვინც მე მიცნობს მე თულს აღდაბარებო როცა ამ სიტუაციაში ასე მოხდა არც ერთი პატივს რომ ცემს თავის თავს უნივერსიტეტი ასე დეკანს არ გააჩერებს დეკანის ხმობას პირდაპირ ლაპარაკობ მაგრამ ეს ახლა არჩევანია ადმინისტრაციის მაგრამ ნებისმიერი თუნდაც ლაგოდეხის კომერციული ინსტიტუტი და ესიჯინესი ამას არ გაგება აი ეს არის ჩემი შეფასება გასაგებია ესე იგი ჩვენ ის დეკანი ხომ ერთია ფაკულტეტმა საბჭო ფაკულტეტის მინდა გითხრათ რომ ფაკულტეტის საბჭომისა ერთია მაგრამ მაშინ ვიყავით ჩვენ 4 პროფესორი სრული ბატონი მაშინ არ წამდებოდა ჩვენთან 4 სრული პროფესორიდან თუმცა დემოკრატია 3 შეგნებულად არ მეუღია მონაწილე მე შეგნებულად არ მიიღია მონაწილეობა ხო არ მიმიცია არ მეუღია მონაწილეობა არც ოთარ ჭკალბას არც ნანაკულობას სხვათა შორის მაგრამ რა თქმა უნდა ფაკულტეტმა ირჩია ბატონ შოტას კანდიდატურა და ახლა ფაქტია ნიშნა სილასო დღეზე დეკანი არის დამნაშავეა 90 დამნაშავე მითქია აი ესეთი ფაქტი როგორ გამოდის ბატონ თემურე მე მე ვთქვი დამნაშავეა ფაკულტეტი რომ აიქი ასეთი კაცი
მე ვთქვი, რომ მე ფაქტი მოვყევი და უნივერსიტეტი, რომელიც თავის თავს პატივს ასე გააკეთებს, მაგრამ მე არ მithქვია, რომ ადმინისტრაციამ ეს გააკეთოს. მე მithქვია ჯანმრთელობა. გასაგებია, მოკლედ თქვენ იზიარებთ იმას, რასაც ვთქვათ, ბატონი კერესელიძე ამ ინციდენტთან დაკავშირებით და მე განზოგადა მან ეს თავისი დამოკიდებულება თავის სატელევიზიო გამოსვლებში ობიექტივში ქონდა საკმაოდ დაწვრილებით შეეხო და მე მგონი ამ ინციდენტიდან კიდევ მოხდა აკადემიური სამართლის პროგრამული განხილვაც კი მოხდა მე მგონი მან ობიექტივში დაახლოებით საკმაოდ ფართო სპექტრი იყო შეფასებებისა სადაც ბატონი კერესელიძე თავის შეხედულებებს აფიქსირებს. მე ბატონო ვახტანგ მოვყევი იმ ფაქტთან დაკავშირებით, რაც მოხდა ჩხუბში. მე მიმაჩნია, რომ 17-ში ინციდენტი რომ მოხდა მათ შორის გამოიწვია აშორდიას არაადეკვატურმა მოქმედება. კერესელიძე მაგ ინციდენტში აბსოლუტურად არ იყო დაგნაშაული. და ამის გარდა კიდევ არსებობს დეკანის, რექტორის და კანცლერი, მათ ასე როგორც პარლამენტარებს უნდა კონდეს მეტი თმენის ვალდებულება, მაგრამ მე მოგიხელით, რომ ამ ინციდენტთან დაკავშირებით, რაც ეხება ზოგადად უნივერსიტეტში რა მდგომარეობა და ასე შემდეგ, ეს სხვა საკითხია. თქვენ იცით ჩემი პოზიცია კარდინალურად განსხვავდება პროფესორ აბაკიძეს მართლაც და ამას ახლა ეს მოზარადით სიარული ეს არის მისი არჩევანი. მე არ დავდივარ მუზარადით, მიუხედავად იმისა, რომ მე ხელს მიშლი და კაკუბავა, შანგვა და ჯონი აბაკიძე და ვერ მისი არჩევანია. ქუჩაში იაროს ასე იგივე შემოგვიგებმა დამერეკეს. მოგოგრადა მიწეს რა ხდება სეზონში. მე კრიმინალს რომ დამადასტურეთ არ გაგშინა ბანისა. თქვენ არ მიცნობთ მე თქვენი ოჯახი. თქვენ არ მაქვს აგარგი კაცურად გეუბნებით და კრიმინალი კარო მეუბნებით. მე გეუბნები კერესელიძეზე. რაც გააკეთა საიმაში დაიჯერა, სულათი გადაიღო, თავის კოლეგები მოიყვანა რაღაცა შეთითხნა. და იმის გამო რომ თქვენ რაღაც ერთმანეთს ვერ უგებდებათ, ესე იგი შეთითხნა თქვენ უკვე ბრძანეთ გადაწყვეტილება თქვენ. აი დავგვირდით. ბატონო ვახტანგ, აი მიაქციეთ თუ და კიდევ ყურადღება ერთსაკის, რასაც აშორდია საუბრობს. იმას გამოიძახებენ იგულისხმება რაღაც კომისიაზე და მიიღებს საკადრის პასუხს ფაკულტეტზე ძირს გამორთმევლის საქმიანობის გამო. ახლა შეთითხნა რაღაცა ეს უკვე გადაწყვეტილებაა თქვენი და მე ხომ აკითხებ თქვენი, მაგრამ მე მაქვს უფლება ზოგიერთ საკითხში არ დაგეთანხმდა. აშორდია არავითარ შემთხვევაში ამას არ დაბეჭდავდა. თუ ეს ყორეს ხროვა არ მოეყვანა კერესელიძეს უნივერსიტეტის თავისი აპარატურით და მისი კოლეგები. მაგრამ არ ეს არ გავიდოდა. ბატონო შილაჩევას კრიმინალობაში დადასტურება ესეც ის ბატონო კერესელიძეს კი ბატონო ხონდა ისე პასუხი უფლება გაქვთ ქონდეთ თქვენი სუბიექტური ბრძანებოდი ბატონო თქვენი სუბიექტური აზრი რა თქმა უნდა ყველა აზრი სუბიექტურია მე ვიმსჯელებთ ამ საკითხთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ახლა ზოგი ასე უყურებთ ზოგი ისე უყურებთ ამ იმას შევეცადოთ რომ ობიექტურად დინჯად სერიოზულად ბატონო ჯანკო ადოთემ სანამ შეკითხვაში მოგხსენდეთ და მე თანხმობით ალბათ შენ ურთიერთობა იყო ყოველთვის ისეთი და სასიამოვნო. აი დღესაც ჩვენთან ასეთი პრობლემა ასეთი არ შეხვდა არანაირად ურთიერთობა მიგონი ძალიან სასიამოვნო მიმართოთ ერთად სუპრა იქნებოდა თუ სხვაგან იქნებოდა ასე შემდეგ სამსახური იქნებოდა ასე შემდეგ. და ერთი წუთი ძალიან ფიქრო ის რომ აი აქ მე მოვედი იმისათვის რომ რასაც მე თქვენ იმას
და ასეთი მე არ მეგობრება რომ ასეთ რაღაცას გააკეთე. იმიტომ თუ ეხლა დასკვნისაგან თავის შევივალოთ მე იმიტომ რომ ეს ყველაფერი უნდა შეჯერდეს და მე უნდა ვთქვათ ჩვენ ახლა უსმენთ ბატონ თემურს. ეხლა მე შეგეკითხებით თუ აი შეიძლება და ეს ჩავდეთქო ან გასულიყო კარი. აი ეს ინციდენტი. იმიტომ რომ აი ამან შოქში ჩამანა. ეგ არ არის დაუშვათ რაღაც ორი კაცის ჭხუბი. ეგ არის კატასტროფა. ბატონო თემურმა თავისი პოზიცია გამოხატა ახლა. მეტი რა ვიყავს. არა, ეგ არა, მე შეიძლება არა, მე რატო ახურია იმას კი არ მომბობ. ეს შეიძლება თქო რა ბატონო ჯამბო, ახლა ამ უნივერსიტეტში ბევრი საკითხი მომხდარა ჩვენ არის სამწელების როცა ზოგიერთი თანამდებობის პირი პროფესორის ხალბატონის გადაწყვეტილებაზე პატრულსაც იძახებდა ამ შემდეგ, მაგრამ საუბარი არის იმაზე, რომ აქ ახლა ბატონ კერესელიძეს, რომელიც ცალკე საკითხია ბატონ ბახტანაშვილის საქმის გულში, მაგრამ 2009 წლიდან, როცა მაგან შემოიტანა საბუთები აქ და ეს ჩვენ ცალკე საკითხია, ჩვენ გოგონა მე ძალიან განხარდა რომ ჩვენმა ორგანიზაციამ მოიგო სასამართლოს ერთი თავარი ნაწილი და ახლა საპირიასტო განსაჩუქრებაზე პოზიციის გამოხდა. კონკურსებთან დაკავშირებით ეს საკითხი რომ ეს საბოლოო გადაწყვეტილება მიიღება ჩვენ შევისწავლეთ და ის მაგრამ 2009 წელს ვარესები მოხდა და ერთ-ერთი იყო ის რომ მათ შორის კერესელიძე იყო მაგ კონკურსში თქვათ არა მართ ზომიერად ესე იგი გაშვებული მაგრამ ეს არ არის თავი ეს კაცი ეთყობა თავის შედვა ბოლო ორი წლის განმავლობაში აკვირდება ამას ის არ მეთანხმებოდა მე, რადგანაც არ მუშაობდა 2009 წლამდე, როცა მე ვსაუბრობდი რომ სოხუმის უნივერსიტეტში ბევრი რაღაცა ირღვევა, ის არ იყო აქ 6-დან 9-მდე და ბევრ საკითხებში მე არ მეთანხმებოდა, არ ვიციო, შეიძლება არ იცახარო. ხო და ახლა როცა მოვიდა, ნახა რომ მე ჩემი ხედვა ყოველ შემთხვევაში იყო სწორი, ასე მივაჩნია. რადგანაც ახლა მან გადაწყვეტილება მიიღო გარეთ გაეტანა, რადგანაც მან ნახა ბოლო 2-3 წლის განმავლობაში, რაც უკვე მუშაობს, რომ ამ უნივერსიტეტში მისი ხედვა მეც თითქმის ამაზრისა ვარ, მაგრამ მე მაინც შეიძლება თქვა, რომ მე უკეთესად ვიცნობ ამ კოლექტივს და კოლექტივში ნაგანი ძალა აქვს რაღაცა და რომ ვერ ნახა აქ თქვა ობიექტური გადაწყვეტილების იმედი და თქვა საზოგადოებას ეს მიაწოდა. ეს მისი უფლება არის, რადგანაც და არ ნახარას ნიშნავს მიმართა და არ ნახარას ნიშნავს. ესე იგი ადამიანის უფლება და საყოველთაო დეკლარაციის მე-17 მუხში ამინდა საკითხი წერია ყველაფერი. ახლა იყო საკითხები, როცა ადრე მან ბევრი რაღაცა გააკეთა, მათ შორის 2009 წლის არჩევნებთან დაკავშირებით ვაფიქსირებ წამი შეიძლება შევხვდები გადაწყვეტილებას და ჩვენ მეგობრის ამბავში და იქ მოგიყვებით რა მოხდა 2009 მაგრამ მან ეს მისი ხედვა მე მიმაჩნია რომ არის საკითხები რომლებიც შეიძლება აქ ვიმსჯელოთ მაგრამ არავის არ ეწყინოს ბატონო კვლავ არ მინდა შევეხო მაგრამ აკადემიური საბჭოს და სენატის მიმართ საზოგადოებრივი აზრი ყოველთვის არ არის დადებითი. ახლა მე რბილად ლაპარაკობ ამას. ამიტომ იმის მოლოდინი რომ აკადემიური საბჭო და სენატი, ამ კომისიაზე არ ასაუბრეთ დროებით კომისია, რომ მიიღებს ყოველთვის ობიექტური გადაწყვეტილებას, არა საზოგადოების ნაწილს, მე ხო არა მაგ და არა მაგ და ალბათ კერესელიძეც ვფიქრობ რომ არა მაგ. ამიტომ ეს მისი გადაწყვეტილება. გასაგებია, მე ჩემი ადგილი დავინახე თქვენს იმაში, მაგრამ ის სენატი არ დაიგასე, რომ თვითონ 40. არა, იქნებ სენატთან დაკავშირებით სენატი, მაგრამ არ მithქვია, საბოლოო გადაწყვეტილება სენატს მიუღია წესდებასთან დაკავშირებით, ჩვენც ვესწრებოდით და აგვისტოში ამიტომ გავშალოთ, თორე კიდევ ბევრი ძალიან ფიქრობ პატრონოსთან. თქვენ ჩემზე ასეთი შეხედულება გარდა მე პირიქით თქვენზე ძალიან დიდი წარმომადგენლობა, დიდი კარგი შეხედულება, როგორც კარგი მეცნიერი, კარგი ლექტორი
და კარგი კარტი ასე ვთქვათ, მე წარმოგვიდგენდი. ისე 2093-2005 წლებში პროექტორიც ვიყავი და მაშინ თუ იყავით ჩემზე, როგორც პროექტორზე, თუ წარმოგვიდგენთ, მაშინ ძალიან ინტერესია. იმიტომ რომ თქვენ აღნიშნავთ როგორც მეცნიერს და თქვენ არ დაგავიწყებთ ყველას, რომ მე კიდევ ვერ ვყვევი განათლების მენეჯმენტში. კარგად ვეტყვი ჩემისადმი. მე არ ვაყოლე არის. აბა შეკითხვა პრობლემის ჩამოყალიბების არა მაგარია, როგორც აბა შეკითხვა როგორი არის და ყოველთვის დადებითი ასეთი გამოგვიყვება. ახლა მე ერთი პატარა ასეთი შეკითხვა. აი ეს რაც აქ დაიწერა და თვალსაჩინო. ისაც ტელევიზიაში იქნა ნაჩვენები. აი ამ მასალას რამე დადებითი შედეგი ექნება ჩვენი უნივერსიტეტისათვის, მისი სახელისათვის, მისი პრესტიჟისათვის. აი ეს მომავალი აბიტურიენტები ალბათ წაიკითხა და ნახავენ და ნახეს კიდევ. აბიტურიენტები ასე მოსახლეობაში მისვლა სადაც ასეთი უძლებელობა ხდება და აი თქვენი შეფასება. აი ეს მე ძალიან საგებობას მოგდავს ჩვენს ინსტიტუტს, მე მედიკაცია ხარ. გეყვართ ეს უნივერსიტეტი, გეყვართ საქართველო და აი რას მოგდავს ჩვენს უნივერსიტეტს? მე მქონდა ესე იგი საშუალება 2009 წელს და 13 წელს წარმოვიდგინა ჩემი ხედვა ის მთავარი რაც სამწუხაროდ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში ბოლო დღეს და დინამიკას დავაკვირდით სტუდენტთა რაოდენობის როგორ მოდი ჩვენ და ეს დინამიკა ბატონ შოთან წერილი ჩვენ მიმართეთ და წარმოვიდგინა ანუ სტუდენტთა რაოდენობა კლებულობს გამპირობებულია სამწუხაროდ შემდეგი ფაქტი. პირველი მატერიალური ტექნიკური ბაზა სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქვედა კორპუსის არის კატასტროფული. ისა მეორე ჩვენს უნივერსიტეტში მოდის ძალიან დაბალ რეიტინგული სტუდენტები, აბიტურიენტები, იმიტომ რომ არ არის მატერიალური ტექნიკური ბაზა და სამწუხაროდ ყველა ეს არის გადამწყვეტი. სასწავლო სამეცნიერო პროცესი არის მოშლილი ამის გამო რომ ეს არის და რა თქმა უნდა იმის ფონზე როცა ჩვენი თანამშრომლები ბოლო დროს არ მოყავ თავისი შედარებით ნიჭიერი მომზადებული აბიტურიენტები სოხუმის უნივერსიტეტში იმიტომ რომ კარგად იცნობენ რომ დღეს საუბედუროდ საუბარი ეს არის თავი რა თქმა უნდა როცა გამოსწორდება ყველაფერი ეს ბუნებრივია რომ ამ საკითხებს ხელს ისე არ შეუწყობს მაგრამ თავარია რომ მიზეზები რატომ არ მოდის ჩვენთან რეიტინგული სტუდენტი 32 ადგილზე ვარ მარტო ზუგდიდის ფილიალს უსწრებ ყველა დანარჩენი წინ არის ეს იცოდეთ მე ამის პროგრამა მქონდა წარმოდგენი კიდევ წარმოადგენდა ამას დავუსვით თქვენთან შეკითხვა რატომ არ მოდის ნიჭიერი ყველაზე რეიტინგული იყო ქალბატონი ციკოლიას ბიჭი კარგი ბიჭი მაგრამ ის იყო საქართველოს რეიტინგში 2007-4 მე ბატონო თქვენ შეგიძლიათ სხვა აი ეს ხელს შეუწყობს ჩვენი უნივერსიტეტის რაღაცნაირად ყველაზე მეტად ხელს შეუწყობს სამართლიანობის აღდგენა რაც ჩვენთან არ არის არ არის სამართალი არ არის მშვიდობა აგერ იურისტები არიან სასწავლო პროცესი სამეცნიეროს აღდგენა და რა თქმა უნდა თბილი ურთიერთობა არასოდეს ფაკულტეტზე როცა იყო ღირსეული კაცი რეზო აბსავა არც იყო საუბარი ჭიქის როლაზე არა, იმიტომ იყო ძალიან ღირსეული დეკანი. ესეთი დეკანი არა მარტო ჩვენს ფაკულტეტზე, ამ უნივერსიტეტში საერთოდ არის. ჩვენ მაინც არ პასუხობთ. ეს ხელს შეუწყობს თუ არა უნივერსიტეტის ჩვენი უნივერსიტეტის რაღაცა შეუწყობს აი ეს ადამიანებს და არის ეს ბატონო, თქვენ გამოსტილი კაცი ხართ, მაგრამ მეც გამოსტილი ვარ. მე ვლაპარაკობ, რომ ხელს შეუწყობს სამართლიანობის აღდგენა, ობიექტური კონკურსები, სასწავლო სამეცნიერო პროცესის გამართვა და რა თქმა უნდა, კეთილი ღირსეული დეკანები ყველა ფაკულტეტზე. არა მარტო დეკანები, მაგრამ კიდევ მე საერთოდ პასუხობ. Или надо было... Აკადემია